მოგესალმებით, ეს არხი მილიტარისტია. დღეს გესაუბრებით ასიმეტრიულ, ასევე ჰიბრიდულ ომებზე და კერძო სამხედრო კომპანიებზე. მთელ მსოფლიოში უამრავი სახელმწიფო უფრო და უფრო ხშირად ებმევა როგორც ერთი ქვეყნის საზღვრებში მიმდინარე, ისე ტრანსსაზღვრო მწვავე კონფლიქტებსა და ჰიბრიდულ ომებში. იმ დაჯგუფებებთან, რომლებიც არ წარმოადგენენ მოწინააღმდეგე სახელმწიფოს. ასეთი დაჯგუფებები ძალზე ხშირად წარმოადგენენ კერძო სამხედრო კომპანიებს. ტრანსსაზღვრო ომი არის ისეთი ომი, რომელიც დაკავშირებულია საზღვრების გადაკვეთასთან და სცილდება სახელმწიფო საზღვრებს. ჰიბრიდული ომი არის მოწინააღმდეგე მხარეთა ქმედებების ფორმა, როდესაც თავდამსხმელი მხარე არ მიმართავს კლასიკურ სამხედრო თავდასხმას, არამედ ერთობლივად იყენებს ფარულ ოპერაციებს, დივერსიებს, კიბერომსა და კერძო სამხედრო კომპანიებს. ასევე მხარდაჭერას უცხადებს მოწინააღმდეგის ტერიტორიაზე მოქმე დამბუხებულებს. კერძო სამხედრო კომპანია, ინგლისურად Private Military Company, ეს არის კომერციული ორგანიზაცია, რომელიც სთავაზობს სპეცმომსახურებას, რაიმე სან ვინმეს დაცვას, ხშირად სამხედრო კონფლიქტებში მონაწილეობის, სადაზვერვო ინფორმაციების მოპოვების, სტრატეგიული დაგეგმარების, ლოჯისტიკისა და კონსულტირების სახითაც კი. სწორედ ტრანსსაზღვრო და ჰიბრიდული ომების საშუალებით აყენებს აგრესორი თავდაცვის მხარეს ისეთ მდგომარეობაში, რომ ამ უკანასკნელს არ ძალუძს გამოიყენოს კლასიკური სამხედრო ძალა, რადგან მოწინააღმდეგის რეგულარული ჯარი არ ახდენს მის ტერიტორიაზე შეჭრას. არსებობენ ამ მოხებულები, გაურკვეველი ეგრ წოდებული თავდაცვის შეერაღებული ფორმირებები და კერძო სამხედრო კომპანიები, რომლებიც ოფიციალურად სახელმწიფო სტრუქტურას არ წარმოადგენენ. სწორედ ასეთ ფენომენებს, გამოწვევებსა და პრობლემებს აწყდება საქართველო 1991 წელს დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ. პირველი პრეზიდენტის დამხობა რუსული სპეცდანიშნულების რაზმის გამურების მიერ, აგრესიული ოპოზიციის და სეპარატისტების დაფინანსება და შეერაღება, საბრძოლო მოქმედებების პროვოცირება, კონფლიქტის გაჩაღება და კონფლიქტებში ეთნოარმიების მასობრივი ჩართვა, რომელთაც უხვად აიარაღებდა რუსეთი. ნებისმიერ შემთხვევაში რუსეთი კვლევამდე აიარაღებდა ყველა გაურკვეველ სამხედრო ფორმირებას, თვითონ კი ოფიციალურად მშვიდობის ყოფილად გვევლინებოდა. შედეგად რუსეთს სუფთა ჰქონდა ხელები, რადგან საქართველოს წინააღმდეგ იბრძოდა კერძო სამხედრო კომპანია, თუმცა მათ აიარაღებდა და ამზადებდა რუსეთი. იმავდროულად საქართველოს ჯარის ქმედებები ფასდებოდა როგორც ქვეყნის აგრესია მცირე ხალხების და ეროვნული უმცირესობების წინააღმდეგ. ასეთი ხერხები გამოყენებული იქნება ყოველთვის. მსგავსი სიტუაცია უკრაინაშიც. ჩნდება კითხვა, როგორ უნდა მოიქცეს საქართველო, არსებობს თუ არა გამოსავალი და შეძლებს თუ არა იგი მიიღოს მესამე ათასწლეულის გამოწვევა. დიახ, არსებობს. ეს არის ასიმეტრიული ომის წარმოება და კერძო სამხედრო კომპანიების შექმნა საქართველოში.